აი ეს არის უკვე გამზადებული სივრცე. წერტილები მიყვანილია, ზედაპირი დასრულებულია, ფუგა წასმულია და შემდეგი ეტაპი არის ახლა ამის ჩაშენება, ესე რომ ვთქვათ, ავეჯით. Вот это уже законченный вариант тут этой точки. Готовая точка со всеми подводками. Плитка положена, зафугачено все, фугой заделаны все контакты плитки. И следующее сейчас, что нам надо делать, нам надо как-то это привести в порядок, поставить мойку и подготовить, может, размеры к мебели встроенной. Сейчас там у нас, оттуда у нас начинается, вот с этой точки у нас начинается пространство кухни. И, исходя из этого, там первое должно быть, как задумано у застройщика, как задумано, там должна быть машинка для стирания, стиральная машинка. ანუ ეს არის უკვე სამზარეულოს საწყისი. შემდეგ არის პირველადი კუთხე, სადაც უკვე დაგეგმილია ჩადგმა სარესხი მანქანის. ანუ პირველი ეს არის ერთ ზოლში ჩაფიქრებული სამზარეულო და სრულდება აი სადაც არის ეხლა გაზის პლიტა. შესაბამისად, მაცივარიც თავის ადგილას დგას ეხლა და აი გაზის პლიტის და მაცივრის შორის იქნება სივრცე, სამუშაო სივრცე. ესეა ჩაფიქრებული. Значит, эта кухня такая горизонтальная, горизонтального типа, начинается со стиральной машинки, потом у нас идет посудомойка, пространство для посудомойки, потом будет холодильник, и затем в конце будет уже плита. Плита, и между плитой и холодильником будет пространство для работы, рабочее пространство. Так и напрашивается, да, все это сделать под одну столешницу и потом застроить это мебелью. ანუ იკითხება, რომ ერთი სტალეშნიცა გავუშვათ და მერე ჩავაშენოთ აქ ავეჯი, მაგრამ პრობლემა რაშია? პრობლემა ის არის, რომ აი ეს ფანჯარა იქნება სადღაც გახსნილ მდგომარეობაში. ჩვენ არ გვაინტერესებს ახლა გახსნილი მდგომარეობა, არა მაინც, ანუ ფრთა გახსნილ მდგომარეობაში გამოდის 55-56 სანტიმეტრზე. მაგრამ ჩვენი პრობლემა მდგომარეობს იმაში, პირველ რიგში, აქ როგორც ხედავთ, არის გაკეთებული სივრცე უკვე მომზადებული, მაგრამ სიმაღლე, ამ სივრცის სიმაღლე არის 87.5 სანტიმეტრი. Так, первое, что мы видим, да, до монтажа мы же должны увидеть и осознать, что у нас есть фиксированные точки, где у нас стоит окно, как оно поставлено, да, как монтаж окна как произведен и так далее и тому подобное. Сделать маленькую аналитику. Тут у нас сделан такой бордюрчик, и высота его 87,5 от керамогранита. Исходя из эргонометрии, да, где-то 90 сантиметров ставится мойка. У нас не хватает 2 сантиметра. И чтобы не делать мойку выше или столешницу для мойки ставить повыше и потом иметь тут такой овражек, куда будет сливаться вода, мы должны поставить ее на уровне, который подсказывает нам вот этот выступ. ანუ ერგონომეტრიით ეგეთი მეცნიერება არსებობს. 90 სანტიმეტრი არის სიმაღლე, სადღაც უნდა იყოს ხელსაბანის მოიკის ამ შემთხვევაში. და აქ გვაქვს 87, ჩვენ 90-ზე ვერ ავწევთ, რათა არ მოვახდინოთ ამ წყლის გადადინება უკან და დაგროვება. მერე სადღა უნდა წავიდეს, თუ ჩაშენება მოხდება ამისი. შესაბამისად, ჩვენ უნდა დავდგათ ზუსტად ხაზზე. ზუსტად ხაზზე გამოვიდეთ 87-ზე და ოდნავ დაბლა იქნება, ანუ ოდნავ დაბლა იქნება სამუშაო ადგილი, მაგრამ ლოგიკურად ესეა. შესაბამისად, მაგალითად, ჩვენ თუ აი აქედან ამავე სიმაღლეზე გააჩნია მანქანა რამ სიმაღლე იქნება, თუ მოგვცემ საშუალებას, არა მგონია 87-ზე მაღალი იყოს ეხლა სარეცხი მანქანა, 70-იანიც არსებობს. ანუ მანქანა დაიდგმევა შემდეგ, წამოვა კედლიდან ზედაპირი სტოლეშნიცის და შემოიჭრება აქ მოიკისთვის, აქაც მერე გამოიჭრება და შეგვიძლია ჩავაყოლოთ მაცივარი, ჩავაშენოთ მაცივარი ჩაშენებული, ან გამოვტოვოთ აქ, დავასრულოთ სტოლეშნიცა და შემდეგ გავაგრძელოთ აქ სამუშაო ადგილი და ჩავაშენოთ უკვე გაზის ქურა. Так, значит, столешницу мы будем, например, начинать с этого угла. Да, вот отсюда, так, чтобы высота поместилась машинка стиральная. Затем перейдем плавно, врежем этот угол и вот по вот этому контуру выйдем на мойку. Сделаем встроенную мойку, затем можем пропустить холодильник или его застроить со шкафами. Если это будет единое все, шкафы и нижняя часть, и столешница, и шкафчики внизу, которые могут только вот тут поместиться, потому что там будет у нас стиральная машинка. И затем выходим на пространство между плитой и холодильником, рабочее пространство. И застроим также плиту. И этим закончим. Затем уже верхнюю часть. Дело не постоит уже. Не постоит дело за шкафчиками, которые мы уже потом поставим, чтоб хозяйке и хозяину было легче. Солить огурцы, заставлять эти шкафчики банками. Мы их заставим. ანუ შესაბამისად, მერე შემდეგ უკვე ზემოთ ავალთ აქ როგორც იქნება ხაზეინი, როგორც გადაწყვეტს, ჩამოვკიდებთ კარადებს. მაცივრის თავზეც შეიძლება მკვდარი კარადა გაკეთდეს, მიუწვდომელი და აი ამ სივრცეზე და აი აქ იქნება გამწოვი. გამწოვი დადგება. აი ესეთი გეგმაა, მაგრამ აქ ერთი პრობლემაა, ეხლა ჩვენ აი აქაც პატარა წავიმუშავოთ. Тут тоже мы сейчас должны немного поработать. Значит, на 50 сантиметров, на 50 сантиметров выходит мойка. Вот она, 50 сантиметров. Тут у нас от стены 25. И еще на столько же, на 53 миллиметра. Вот она, вот, куда она вышла. Моечка наша, да? Мы ее можем еще вывести вперед. Но зачем это делать, когда мы этим пространство убиваем? Мы хотим ее впритык приставить, впритык. Вот, впритык она будет тут. И вот это пространство будет, так сказать, как каймой. ანუ 50 სანტიმეტრზე გამოდის ხელსაბანი კი არა და მოიკა 50 სანტიმეტრი, ჩვენ 25-ით ვართ შესული სიღრმეში, გამოჭრილი გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია გამოვიდეთ კიდეც 50 და მერე ერთ სიგრძეზე გავაკეთოთ ეს სტალეშნიცა, მაგრამ მაშინ სივრცეს ვკარგავთ და ამიტომ გავაკეთებთ P-აბრაზნი. ანუ შემოვა და მერე გააგრძელებს. აქ კუთხეები შეგვიძლია შევარბილოთ. დავამრგვალოთ. და 50-ზე უკვე აი აქედან 50-ზე აი აქამდე გამოვა ჩვენი მოიკა. ეხლა აქ ჩაფიქრებული არის ორიანი მოიკა, შეგვიძლია დავაყენოთ, სივრცე არის მთლიანად სივრცე კედლიდან კედლამდე გვაქვს 115 სანტიმეტრი. Тут у нас 115 сантиметров. Мы можем двойную мойку поставить с двумя сместителями, потому что две точки тут подведены. Эту точку надо будет перенести сюда, направо. ორიანი, ხო? ორიანი და შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში, აი აქ, სადღაც აი აქ დგება ადამიანი. და ცოტა შორს ვარ ფანჯრისგან. მაგალითად, ცოტა ტანმორჩილი ადამიანი ვერ წვდება ფანჯარას, რომ გააღოს ფანჯარა. ამიტომ დილემა არის ის, რომ როგორ მივიდეთ ფანჯარასთან. Так дилемма в том, что если низкорослый человек не сможет дотянуться до ручки, открыть окно, если надо подышать воздухом быстро, вот сразу тебе есть такая нужда, чтоб надышаться воздуха, да? Не можешь открыть, не можешь дотянуться. Исходя из этого, тут надо сейчас подумать, как это все наладить. По ходу у нас тут еще фильтры мешают подойти вплотную. Особенно вот тот. И мы должны решить мойка, значит, в ширину, значит, это значит, что она в ширину 41,8 миллиметров. 41,8. ანუ სიგანეში არის 41 და 8 მილიმეტრი ეს მოიკა. 42 ვთქვათ, კაი. ჯანდაბას. აი აქ სადღაც, აი აქ მოვიდა ერთი და აი აქ მოვიდა მეორე. და სადღაც გვრჩება აი ამ ხელა სივრცე თუ დავაყენებთ გვერდიგვერდ. გამოტოვებით, სივრცის გამოტოვებით, რომ შუაში შემოვიდე და გავაღო ფანჯარა. Если я поставлю две мойки по бокам, одну сюда, одну туда, и чтобы посередине было у нас 42 и 42, 84, 15, где-то 30 сантиметров выходит. Это 30 сантиметров проход у нас остается. Чтоб подойти к... Тогда я даже могу его уменьшить. Мне нужно всего-то где-то 20 сантиметров, чтоб протиснуться боком и открыть окно. Так что у меня 95 сантиметров есть. Это меняет дело. Это меняет дело. Я могу сделать оправу для этих двух моек. Я так и сделал. Как очки. სათვალესავით იქნება. გავაკეთებ გარედან, შემოვარტყავ ჩაშენებულს, გვერდებს. შავი ქვა, თეთრი აფრები. ანუ შავ ქვაში იქნება გამოჭრილი შუაში სადღაც 20 სანტიმეტრს დავტოვებ შემომავალი და შესაბამისად მერე უკვე ვიმოქმედებთ. ანუ შუაში გასასვლელიც გვექნება, სადღაც 15 სანტიმეტრი, 20 სანტიმეტრი, 20 სანტიმეტრს დავტოვებ ცარიელს. შეიძლება გამოვიდე 10 სანტიმეტრზე გარეთ, აი აქ შემოვაჭრა ესე. დასადებად რაღაცის და ეს იქნება ცალკე ერთეული. თუ რამეა ერთიანად გამოვდგავ. გამოვწევ ერთიანად ამ ერთეულს. არ იქნება მიბმული დანარჩენ სტალეშნიცასთან, ანუ ცალკე ერთი piece, one piece, ერთი ნაჭერი. Это будет отдельный кусок, one piece, который можно будет выдвигать, если что, надо подойти к коммуникациям, поменять фильтры, я не знаю. Если есть какая-нибудь нужда будет. Сейчас просто главное конструкцию как-нибудь, определиться с конструкцией, точным с чертежом. Вот такие дилеммы.